მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა დეტალების სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. დღეს ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ დაღუპულმა შახტებზე. ეს პრობლემა დიდი ხანია საქართველოს აწუხებს და თითქმის თუ არ გადის, რომ ასეთი ინფორმაცია არ გავიგოთ. რა ხდება ამ თემასთან დაკავშირებით, რამდენად არის სახელმწიფო მზად, რომ გააძლიეროს უსაფრთხოების ნორმები, სულ ბოლოს გავრცელდა განცხადება იმ კომპანიის, რომელიც ფლობს ტყიბულში მაღაროს და კომპანია აცხადებს, რომ ის მზად არის საერთოდ უსასყიდლოდ გადასცეს სახელმწიფოს ეს მაღარო, ანუ აჩუქოს. რასთან გვაქვს ჩვენ საქმე, როგორი აქვს სახელმწიფოს როლი და რა შეიძლება გაკეთდეს ამ პრობლემის მოსაგვარებლად. ეს იქნება გადაცემის პირველი ნაწილის თემა, ჩვენ სტუმარი იქნება პროფკავშირების წარმომადგენელი თამაზ დოლაბერიძე. რაც შეეხება გადაცემის მეორე ნაწილს, ჩვენ სტუმარი იქნება ექსპერტი მამუკა არეშიძე, მასთან მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებზე და უკვე დასახელებულ თუ სავარაუდო კანდიდატებზე ვისაუბრებთ. გადაცემის ბოლოს კი ჩვენ ერთ მძიმე თემას შევეხებით, ეს არის არანაკლები უფრო თითქმის ყველაზე მეტი სიკვდილიანობა ჩვენ გვაქვს საგზაო შემთხვევებისგან, გვაქვს საქართველოს გზებზე. რა ხდება ამ მიმართულებით? არასამთავრობოებს აქვთ გარკვეული ინიციატივა და სწორედ მათი წარმომადგენელი ეკალალიაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი და ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება შევამციროთ სიკვდილიანობა საავტომობილო გზებზე. Așa მივესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს თამაზ დოლაბერიძეს. გამარჯობა ბატონ თამაზ. გამარჯობა, მოგესალმებით. ბატონ თამაზ, შეგვიძლია ამ დროისთვის თქვათ, რომ რა მოხდა ტყიბულში, რა მიზეზით დაიღუპნენ შახტები? მხოლოდ ის ვიცით, რომ მეთანის დაგროვების შედეგად მოხდა მეთანის აალება, რამაც გამოიწვია 10 ადამიანის, ასე ვთქვათ, 10 ადამიანი მოყვა ამ საწარმო შემთხვევაში და 4 მათგანი გარდაიცვალა, ხოლო 6 არის დაშავებული, მათგან 3 არის მძიმე მდგომარეობაში. კონკრეტულ დეტალებზე ჩვენ ისევე როგორც ყოველთვის წესით და რიგით უნდა გვეუბნებოდეს შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც ფაქტის მოხდენიდან რამდენიმე წუთში შედის ხოლმე და სხვას არავის ეძლევა საშუალება, ასე ვთქვათ, შემთხვევის ადგილის მყისიერი მონახულების საკვლევის ჩატარებისა, ამას აკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგამოძიებო სტრუქტურა, რომელიც ბოლოს აღარასოდეს აღარ ამბობს, ვისი ბრალეულობა გამოიკვეთა, ვინ უნდა დაისაჯოს. გამოძიება იწყება და არ სრულდება მარტივად. გამოძიება იწყება. აი წინა შემთხვევა რაც მოხდა ბოლოს, იქ რამე პასუხი გვაქვს? არაფერი პასუხი არ გვაქვს. წინის წინაზე? არც ერთზე პასუხი არ გვაქვს. ესე იგი ტყიბულის შემთხვევაში მე მახსენდება მხოლოდ 3 თუ 4 შემთხვევა, როდესაც და პასუხისგებ ესე გამოძიებამ საბოლოო შედეგი ისდადო, რომ დაბალი რანგის მენეჯერების დასჯა მოხდა და ეს დასჯაც, როგორი მომენტია, ხო, ვიღაცა გაუშვეს, ვიღაცა დააქვეითეს, იყო შემთხვევა, როდესაც დააპატიმრეს ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად არაფერ შუაში იყო მომხდარ ფაქტთან, იმიტომ რომ წესით და რიგით, ლოგიკის მიხედვით მისი ხელმძღვანელები უფრო მეტად ბრალეულები უნდა ყოფილიყო წესით ვიდრე ის ადამიანი, თუმცა ისიც რამდენიმე თვეში, ასე ვთქვათ, გირაოთი და რაღაც მსგავსი მექანიზმებით გამოუშვეს. მაგრამ აქ თავარი ის არ არის, ვის რამდენ წელს მიუსჯიან. აქ თავარი ის არის, რომ არ ხორციელდება ასეთ ფაქტების შემდეგ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვერასოდეს ვერ გვებულობთ გამოძიების ზუსტ შედეგებს, ანუ თუ არ იცი რა მოხდა, ვერც პრევენციულ ღონისძიებებს დაგეგმა, ხო? შესაბამისად, გამოძიება თუ არ თუმცა დასჯაც ერთგვარი პრევენციაა და მე არის, ხო, ვიღაცას რო დასჯიან, მე უკვე სხვა დაფიქრდება, უფრო უკეთ ხوار უნდა მიხედოს ამ საქმეს, თორე შეიძლება მე ისიც დასაჯონ, ხო? კი, თუმცა უფრო მეტი დასჯა შეიძლება ყველაზე კარგი პრევენცია იყოს. თუ ჩვენ არ გვეცოდინება ზუსტად რა მოხდა იქ, ხო? იმიტომ რომ როგორი მომენტია ის დასჯიან, ესეც უნდა გავიგოთ, რა თქმა უნდა, ზუსტად რა მოხდა, ისე ხო ვერ დასჯიან. ნებისმიერი საწარმოო შემთხვევის დროს გამორიცხულია, რომ ბრალეულობა რომელიმე ადამიანს ჰქონდეს 100% და სხვა ყველანი უდანაშაულონი იყვნენ. ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ბრალეულობა ვიზზე რა პროცენტით ნაწილდება, ანუ კონკრეტულად რა მოხდა, რომ შემდეგ შეეძლოს, ასე ვთქვათ, კომპანია იქნება ეს პროფკავშირები თუ მთავრობა, მინიმალურად მაინც გათვალოს მომავალში რა არის გასაკეთებელი სიტუაციის გამოსასწორებლად. და კი ბატონო, საბოლოო ჯამში ჩვენ დღეს მივიღეთ სიტუაცია, როცა ხელისუფლება აცხადებს, რომ ზადარის დახურვას შახტა, სანამ თქვათ არ დასრულდება გამოძიება და მე შახტებს ფული უხადოს. კომპანია ამბობს, რომ საერთოდ ზადარი აჩუქოს ეს შახტა მთავრობას. ანუ რასთან გვაქვს საქმე? ანუ კომპანიას არ ჭირდება ეს შახტა და მაშინ ისთვის ამუშავებდა. კომპანია დიდი ხანია უკვე ამას ამბობს. ჩემი აზრით ამაში ლოგიკის მარცვალი არის.
ქვანახშირის საბაზრო ღირებულება და კომპანიის, ბიზნეს კომპანიის ფინანსური ინტერესები ერთმანეთთან შეუსაბამოა. მე შემიძლია გითხრათ, რომ ქვანახშირის შახტები საბჭოთა კავშირის დროსაც რამდენადაც მე ვიცი დოტაციური იყო და ხდებოდა პირიქით სუბსიდირება. თანხები ძირითადად იხარჯებოდა მაშინ სწორედ შრომისაფრთხოების ნორმებზე და დასაქმებულთა სოციალური უზრუნველყოფის, ასე ვთქვათ, ღონისძიებებზე. მეშახტეები მაშინ გარკვეულწილად თავს გრძნობდნენ ღირსეულ ადამიანებად, ისინი ღებულობდნენ მეცამეტე ხელფას, პრემიებს, უფასო საგზურებს, მათთვის იყო უფასო განათლება, უფასო ჯანდაცვა, ქალაქებს, ანუ ინდუსტრიულ ქალაქებს, სადაც ნახშირი მოიპოვებოდა, ყავდა თავისი საფეხბურთო გუნდები, მოკლედ სხვა ცხოვრება იყო, მაგრამ ამაში სახელმწიფო ფულს ხარჯავდა. და ფულს ხარჯავდა იმაშიც, რომ ის ქალაქები, რომლებშიც სადაც მოიპოვებოდა ქვანახშირი, იმ ქალაქების, ასე ვთქვათ, აღდგენა გალამაზ ეთურაშის ტყიბულშიც ძველი აშენებული ეს გამგეობის შენობები, თეატრები, ასე ვთქვათ, კულტურის სასახლეები, ეს იყო სუბსიდირებული თანხებით. კი ბატონო. დღეს ჩვენ დღეს ხო ხამა სახელმწიფო ესე სუბსიდირებას არ ახდენს. არ ახდენს. კომპანიას აწევს ეს ხარჯი მთლიანად, ანუ კომპანიას არ უღირს გაატაროს იქ რას ვსაუბრობთ, რომ ანუ კომპანიას არ უღირს იქ რაღაც უსაფრთხოების ზომები დაიცვას ბოლომდე, იმიტომ ეს ხარჯია და ამიტომ ან ხალხი უნდა დაიხოცოს, ან შახტა უნდა დაიხუროს. ეს არის გამოსავალი. ყველაზე კარგი გამოსავალი და ჭკვიანური გამოსავალი იქნებოდა, რომ ტყიბულისთვის სახელმწიფომ მოიფიქროს, დაგეგმოს და განახორციელოს ალტერნატიული დასაქმების პროგრამები. ეს იქნებოდა საშუალება იმისა, რომ ჩვენ ტყიბულში აღარ გაგვეგო როდესმე რომ ვინმე დაიღუპა სამუშაო ადგილზე. მაგრამ თუ კი მაინც სახელმწიფო გადაწყვიტავს, რომ ქვანახშირი ჭირდება ქართულ ეკონომიკას და ენერგეტიკას, ასეთ შემთხვევაში აი მარტივად რო ვთქვა. ახლა დღეს პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ გაჩერდება რამდენიმე რაღაც პერიოდით შახტა და შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტების მეშვეობით შესწავლილი იქნება საფრთხეები და რისკები. დაუშვათ ექსპერტებმა თქვეს, რომ კვლევის შედეგად გასცეს რეკომენდაციები და როდესაც ამ რეკომენდაციების ფინანსურ კალკულაციას მოახდენენ, დაუშვათ თქვეს, რომ ამისთვის საჭიროა 40 მილიონი ამერიკული დოლარის დამატებითი ინვესტიცია, რომ ეს შრომის დაცვისა და უსაფრთხოების სისტემები მოვიდეს, ასე ვთქვათ, წყობში, ხო? ასეთ შემთხვევაში კომპანიამ შეიძლება თქვას მარტივად, რომ უკვე ამბობს ფაქტობრივად 40 მილიონის გადამხდელი მე არა ვარ, ეს მიზრდის მე თვითღირებულებას ფინანსურად კომერციულ თვალსაზრისით აღარ მიღირს და შესაბამისად სახელმწიფო მაინც გახდეს მე იძულებული, რომ ეს ამ თანხის სუბსიდირება მოახდინოს და თავისი კონტრიბუცია შეიტანოს შრომის საფრთხოების, ასე ვთქვათ, ნორმების ამაღლებაში და თავარი აქ მიზეზი ის იყოს, რომ საკუთარი მოქალაქეების დაცვა მოახდინოს. მე ამაში საგანგაშოს ვერაფერს ვერ ხედავ. სახელმწიფომ გადაიხადოს ამ უსაფრთხოების ზომებში ფული? არ ვიცი, გესმით, წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა ეს როგორც ხო ნახეთ, არა შესაძლოა კომპანია მანიპულირებდეს საერთოდაც ამ თემით, ესეც დასათვლელია, ესეც ასე ვთქვათ გასარკვევია, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ აქამდე მივიდეთ. თუმცა კომპანიამ რა კი თქვა, რომ შეუძლია სახელმწიფოს ვაძლევ უსასყიდლოდ ნაციონალიზაცია სხვა ხო არაფერი არა, თუ კი ვხედავთ, რომ რომელიმე ბიზნეს ორგანიზაცია კეთილსინდისიერად არ ექცევა ბიზნესს და არ ექცევა დასაქმებულებს, ასეთ შემთხვევაში სახელმწიფომ უნდა მოახდინოს ამ საწარმოს ნაციონალიზაცია. ნუ ჩვენ აგერ შემთხვევა გვაქვს, რომ საერთოდ არ ითხოვს არც ფულს ის კომპანია და არც იმას, რომ სადღაც გიჩილებთ, ეხლა მე თუ თქვენ საწარმოს სამართლოთ რა. ასე რომ ძალიან კომპლექსურია პრობლემა რა და სერიოზული პასუხისმგებლობების აღება რა თქმა უნდა მოუწევს სახელმწიფოს. კი და რა არის იქ კონკრეტულად გასაკეთებელი? ეხლა შახტეები ამბობდნენ, რომ იქ თითქოს ეს რადარები რაც უნდა იძლეოდეს სიგნალს, რომ მეთანი დაგროვდა და ასე შემდეგ, ყველაფერი დაყენებული იყო. ნუ ზოგი ამბობს, რომ არ მუშაობდა, ზოგი ამბობს, რომ ხან მუშაობდა, ხან არ მუშაობდა. ანუ ეს არის იქ პრობლემა თუ კიდევ რამე არის სხვა გასაკეთებელი? არა, ყველაფერი არ არის გაკეთებული. 5 აპრილის შემდეგ თქვენ გახსოვთ, რომ საქართველოს პროფკავშირებმა ჩამოიყვანა 2 ექსპერტი უკრაინიდან, რომელმაც ფაქტის მოხდენიდან 21 დღეს, იმიტომ რომ მანამდე საშუალება არ ჰქონდა ჩვენ იქ ჩავსულიყავით, იმიტომ რომ შესაძლებელია
დაათვალიერეს, კვლევა ჩაატარეს, ადმინისტრაციის წარმომადგენლები გამოკითხეს და დადეს 22 გვერდიანი დასკვნა, სადაც რა თქმა უნდა თითქმის არაფერი წერია იმაზე თუ რა მოხდა 5 აპრილს და რისი ბრალი იყო, მაგრამ საკმაოდ ბევრი რამე წერია იმასთან დაკავშირებით თუ რა უნდა გაკეთდეს მომავალში, რომ მსგავსი ფაქტების მინიმალიზაცია მოკლედ გითხრათ. კი, როგორ არა. და იქ რაც წერია, იქიდან 2 პუნქტი კერძოდ დასაქმებულთა, ანუ მეშახტეთა მიწისქვეშ გადაადგილების და განლაგების ლოკაციების კონტროლისთვის GPS სისტემის შემოღება, ეს დაამონტაჟა კომპანიამ და ასევე ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია იყო მეთანისა და ნახშირის ოქსიდების მუდმივ რეჟიმში ავტომატურად გაზომვა, ანუ ინდიკაცია რეგისტრაციის სისტემა, ანუ მანამდე შახტის ადმინისტრაცია გაზების, ანუ აირების გაზომვას ახდენდა ყოველ კონკრეტული საჭიროების დროს, მაგრამ უკრაინელი ექსპერტების რეკომენდაციით, როგორც მათ თქვეს, აუცილებელია, რომ ეს გაზის კონცენტრაცია იზომებოდეს მუდმივ რეჟიმში და არა მარტო იზომებოდეს, არამედ ხდებოდეს რეგისტრაცია. ანუ დიაგრამაზე ჩაწერა, რომ საშუალება გქონდეს ადამიანს მივიდეს და ერთი კვირის წინანდელი დაუშვათ ანალიზის შედეგი ამოიღოს. შეადაროს მოიმატა თუ არა. ხო, რა თქმა უნდა, დინამიკას რო დააკვირდეს. და იყო ამასთანავე რეკომენდაციები იმასთან დაკავშირებით, რომ მუდმივ რეჟიმში იწერებოდეს სატელეფონო საუბრები დისპეჩერსა და მეშახტე, ანუ ცვლის უფროს შორის, რომელიც მიწისქვეშ არის, რა დავალებები გასცა დისპეჩერმა. ნუ მეშახტეები ხშირად ამობენ ხოლმე, რომ უთქვამთ ბევრჯერ უფროსობისთვის, რომ მეთანია ან CO-ა დაფიქსირებული შახტაზე და რომელიღაცა უფროს მათთვის უთქვამს, რომ არ მაინტერესებს მთავარია ნახშირის გეგმა შევასრულოთ. ეხლა როცა კონკრეტიკაზე მიდგება ხოლმე საქმე, ვერავინ ამ სახელდაგვარებს ვერ ასახელებს, მაგრამ ზოგადი განწყობა რო შეიქმნა ადამიანმა, რომ თვითონ ხელფასის გადახდის სისტემა მიბმული ქვანახშირის მოპოვებაზე, ანუ რაც მეტს მოიპოვებ, მეტი გამოგდის ხელფასი, ეს უკვე ქმნის იმ ვარაუდის შესაძლებლობას, რომ შეიძლება მართლაც ასე იყოს და რომელიმე ადმინისტრაციის, რომელიმე წარმომადგენელი ან შეიძლება თვითონ მეშახტეებს ან თვითონ მეშახტე ჩქარობდეს. ხო, იმიტომ რომ თუ გამოდის რომ გამომუშავებაზეა ის, შეიძლება ფიქრობდეს რომ რჩენია მეტი ნახშირი გამოიღოს, ვიდრე რაღაც უსაფრთხოების ნორმები დაიცვას. კი, მაგალითად არავინ არ ფიქრობს რომ მას დაემართება ეს, ხო, როგორც წესი. თუ მაგალითად თვის მე-20 ან 25 დღეს უბნის უფროსი მას ეუნება, რომ თვის გეგმა ვარდება, ხო? დარჩენილ 8 დღეში მეშახტეები, რა თქმა უნდა, ავტომატურ რეჟიმში ცდილობენ, რომ ამოქაჩონ ის თვის გეგმა, რომ თავიანთ ხელფასს, რასაც ყოველთვიურად საშუალოდ იღებენ, იმას არ დააკლდეს. გესმით? და ეს გამოწვეულია მეორე ფაქტორით, რომ ყველას ბანკის ვალი აქვს, ყველას რაღაც ვალდებულებები აქვს, რომელიც ცვლადი არ არის, ხო? ბანკის ვალი რომ აქვს თვეში 500 ლარი მისათანი, სულ არ აინტერესებს ბანკს ახლა ქვანახშირი რამდენი მოვიპოვო. ანუ მე უნდა ვეცადო რომ მეტი ვიმუშაო. მე რო ვეცადო რომ მეტი ვიმუშაო, უნდა ვიჩქარო. ან რაღაცა საფრთხე თუ არის, მაინც გავატარო და მაინც გავაკეთო და ასე სიტუაცია. ანუ ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ხშირად შეიძლება თავად მეშახტეების ბრალიც იყოს ეს უსაფრთხოების ნორმების დარღვევა. არა, მე ვერ ვიტყოდი მაგას რა. ადამიანს როგორ პირობებსაც შეუქმნი, ისეთ პირობებში იმუშავებს, ისეთ პირობებს მოერგება. თუ თქვენ ადამიანს აიძულებთ, რომ ასე იმუშაოს, ასე იმუშავებს. თუ თქვენ გააქვთ სურვილი, რომ სიტუაცია შეიცვალოს, შრომის კულტურა ამაღლდეს, ადამიანი ორგანიზებულად და მოწესრიგებულად მოეკიდოს საკითხს, ხო? დანერგავ ამ სისტემას და ადამიანი მოერგება იმას რა. თავარი არის როგორ დასაქმების როგორ სისტემას დანერგავ. მე ვამბობ, რომ ჭიათურაშიც და ტყიბულშიც გამომუშავებაზე მიბმული სახელფასო სისტემა არის თითქმის დამღუპელი აი ამ ასე ვთქვათ თანაც ახლა ეს იმ რეკომენდაციებში ჩაიდო იმ უკრაინელებს. არა, ხელფასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს იმ რეკომენდაციებში არ დეს, მაგრამ კიდევ დევს იქ რეკომენდაცია, რომ მაგალითად არსებობდეს სამუშაო ობიექტებზე ეგრეთ წოდებული თვითმფრინავებში გაგვიგია, ხო, შავი ყუთის ამბები, როდესაც საშუალება გააქვს, რომ ავარიის შემდეგ გაშიფრო ინფორმაცია, აი კონკრეტულად იმ აფეთქების მომენტში რა ხმოვანი და ტექნიკური სიგნალებს დააფიქსირებს ის მეხსიერების მყარი ყუთი, ასე რომ ვთქვათ.
მაგრამ იქ რა მოხდა, იმაზე რატო არაფერი არ დაწერეს ამ ექსპერტებმა? ჩვენ ხო გვინდა და პირველ რიგში გაგვერგვია იქ რაღაც სამთო დარტყმაზე იყო, ხო, საუბარი? კი, რატომ და გეტყვით ახლა, იმიტომ რომ შემთხვევის ადგილი პრინციპში ზუსტად ის ეპიცენტრი მერვე დღეს, შემთხვევიდან მერვე დღეს, როცა შესაძლოა გამოძიება დაამთავრა, იქიდან გამომდინარე, რომ ენდოგენური ხანძრები არ გაჩენილიყო, ანუ ნახშირს ახასიათებს, თუ კი მას საშუალება აქვს, რომ მიიღოს ჟანგბადი, ანუ ჰაერის ნაკადი, მას უჩნდება ცეცხლი. შესაბამისად, ის უბანი, რომ ასე ვთქვათ, დაეხშოთ ჟანგბადისგან, გადაკეთეს, ამოქოლეს, ხო? ანუ ეპიცენტრთან მისვლის შესაძლებლობა არ მიეცათ. შესაბამისად, ამ ავარიის შედეგად დანგრეული და მორღვეული ადგილები გარემონტებული, გაკეთებული დახვდათ, ის დაგლეჯილი სავენტილაციო შლანგები აღდგენილი დახვდათ. ანუ ის ვითარება აღარ დახვდათ იქ, რაც იყო ავარიის დაუშვათ მომენტში. შესაბამისად, მათ გაუჭირდათ ზუსტი ასე ვთქვათ, დიაგნოზების გაკეთება და გააკეთეს დაახლოებით 10 ვარაუდი, რაც შეიძლებოდა გამოეწვია. რა თქმა უნდა, ამ ვარაუდებიდან ზუსტად მტკიცება რომელიმეზე არ შეიძლება, მაგრამ ერთი ნათლად თქვეს, რომ კომპანიის მიერ პირველივე დღეს გაცხადებული ამბავი, რომ სამთო დარტყმამ გამოიწვია საწარმოო შემთხვევა, ეს არ არის სერიოზული, იმიტომ რომ ჩამოწერილი აქვს მე სამთო დარტყმამ რამდენი რაღაცა შეიძლება გამოიწვიოს, ან ის რაც მოხდა, სხვა რამ შეიძლება გამოიწვიოს. ანუ ბევრი ვარაუდები აქვს გაშლილი და ამბობენ, რომ სამთო დარტყმას ამას ვერ დავაბრალებთ. რა აქ უფრო არის ადამიანური გადაცდომები, ანუ კვლავ მეთანის აფეთქებასთან გვაქვს საქმე? მეთანის აფეთქება არასორი აფეთქება, ნებისმიერ რამე შეიძლება მომხდარიყო, როგორც ადმინისტრაციის, ისე ანუ შესაბამისად ჩვენ ჯერ ისიც ვერ გაგვირკვევია წინა ჯერზე რა მოხდა, როცა ეს ახალი შემთხვევა მივიღეთ უკვე, ხო? რა თქმა უნდა, ვერ გაგვირკვევია და პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვამბობ, ამაზე პასუხი უნდა გაგცეს შსს-ს, რომელმაც გამოიძია, რომელსაც ხელი მიუწვდება სამხარაულის ექსპერტის როგორც ტექნიკურ, ასევე სამედიცინო დასკვნასთან. ანუ სანამ დაილუქებოდა შესაძლოა ნახა იქ. კი, და ჩვენ არ გვეუბნებიან ჯორჯერო. ხო, ნუ აი გამოდგენილი არ ვიცით და ვისი ბრალეულობა იკვეთება არ ვიცით. კი ბატონო, გააქვთ დათვლილი ამ ექსპერტებმა თუ დათვალეს ის რეკომენდაციები, რა თქმა უნდა დაწერეს, რომ გაითვალისწინოს კომპანიამ რა დაჯდება. არა, ნუ ამის კალკულაცია რა თქმა უნდა ექსპერტებს არ გაუკეთებიათ, მაგრამ ის ორი სისტემა, GPS სისტემა და მეთანის ავტომატურ რეჟიმში გაზომვისა და რეგისტრაციის სისტემა, როგორც კომპანია აცხადებს, რამდენიმე მილიონი ლარი დაუждათ. ანუ რა თქმა უნდა ეს არ არის იაფისი ამოვნება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, გარდა იმისა ტექნიკური სამუშაოებისა, აქ აუცილებელია მენტალური დამოკიდებულებების შეცვლა, რაც ემყარება, კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ გამომუშავების სისტემას, რაც შახტაშია დანერგილი რა. იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის შემთხვევები, როდესაც მეშახტეებმა იციან, რომ მოიპოვეს ამდენი, მერე ადმინისტრაცია ეუნება, რომ აქედან ამდენი იყო მტვერი, ამდენი იყო ფუჭი ქანი და ასე შემდეგ, რაღაცეებს დააკავებენ. არ უთulis იმას. ხო, არ უთulis იმას, მეშახტეს ყოველთვის ეჭვეპარება, რომ არასწორად არის დათვლილი. ბევრჯერ ყოფილა ესეც საუბრები, რომ მე რამდენიც არ უნდა ვიმუშაო ადმინისტრაცია მაინც იმ თანხაზე დამისვავს, როგორც თვითონ თulis საჭიროდ და ნუ არის მთელი დავიდარება. მაშინ, როდესაც დაუშვათ ადმინისტრაციის წარმომადგენლებს მოჭრილი ხელფასი აქვთ რა. მაგალითად, თავარი ბუღალტრის ხელფასი სულაც არ არის დამოკიდებული იმაზე, რამდენ ტონა ქვანახშირს მოიპოვებს მეშახტე და იღებს მოჭრილ ხელფასს. სულ არ აინტერესებს. აქ რაზე არის საუბარი, რომ მათ აქვთ გეგმა, ანუ როდესაც გამოუშვებინდეს მიიღებენ, თუ ამ გეგმას თუ ჩამორჩენ, საერთოდ ვერ მიიღებენ. არა, საერთოდ არა. რამდენსაც გამოიმუშავებენ და მაშინ გეგმა რას გულისხმობს, რისთვის არის გეგმა? გეგმა გულისხმობს იმას, რომ თუ დაუშვათ გეგმას ადგენენ, ანუ იმაზე დაბლა კომპანიას უკვე მუშაობა აღარ უღირს, ანუ იმაზე დაბლა თუ იმუშავა შახტე მაშინ რა ხდება, ანუ ხელფასს საერთოდ ვერ იღებს თუ იღებს ნაკლებს იღებს. კი ბატონო, მინდა გადავიდე სახელმწიფოს როლზე, აი დღეს მაგალითად ბახტაძემ ახლა განაცხადა, რომ ჩვენ გვჭირდება შრომის დაცვის მაღალი სტანდარტები, ადამიანის სიცოცხლეზე მაღლა არაფერი დგასო. თქვა მან, შრომის დაცვის მაღალი სტანდარტი 1 აგვისტოდან შესაბამისი სამინისტრო იწყებს ძალიან მნიშვნელოვან პროგრამას, რომელიც იმედს მაძლევს, რომ ეს პრობლემა საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ მოგვარდებაო. პრემიერმა ამ ძალიან მძიმე წუთებში დაღუპულთა ოჯახებს სამძიმეარი გამოუცხადა. რა
ხდება, რას იწყებს სახელმწიფო? გააქვთ თქვენ ინფორმაცია? ეს პრობლემა მოგვარდება ის? ჩემთვის უცნობია, რას იწყებს სახელმწიფო. ერთადერთი ვიცი, რომ ის რაც დღეს განაცხადა პრემიერ-მინისტრმა, სიტყვით ზუსტად ამას ვითხოვდით 5 აპრილის შემდეგ. როცა კონკრეტულად იმას, რომ გაჩერებული იყო შახტები დროებით, ჩამოყვანილი იყო შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტები, მეშახტეებს მეშახტეებს მიეცათ სრულად ის თანხა, რაც უნდა აეღოთ ამ პერიოდში და შემდეგ ამ კვლევისა და ასე ვთქვათ, საფრთხეების შეფასების შემდეგ დაგეგმილიყო და შესრულებულიყო სწორი პრევენციული ღონისძიებები. ეს რომ გაეკეთებინათ მაშინ, როცა ჩვენ ვითხოვდით, ხო, შესაძლებელი იქნებოდა დღეს ეს მსხვერპლი აღარ მიგვეღო, რომ გაეჩერებინათ და დაეჯერებინათ ჩვენთვის, თუმცა მაინც ჩემთვის მაგალითად რო წავიკითხე დღევანდელი პრემიერის განცხადება გარკვეულწილად ცოტა პატარა იმედი ჩამესახა იმისა, რომ დავინახე ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება დამოკიდებულებებში. აი ეს არის საერთოდ დღეს ირაკლი კობახიძის განცხადებაც ნახეთ ალბათ, ხო? მან თქვა, რომ ჩვენო გვინდოდა უმრავლესობასო, უფრო ისეთი კაცრი ყოფილიყო შრომის კოდექსიო და წინა მთავრობაო ამაში არ დაგვეთახა, ანუ კვირიკაშვილისკენ გაიშვირა თითი. რამდენად ეთანხმებით ამ განცხადებას? რა არიცით, ვეთანხმები ფაქტების კონსტატაციას. გიორგი კვირიკაშვილი, როგორც პრემიერ-მინისტრი, არასოდეს არ აკეთებდა ხმამაღალ მკვეთრ ხისტ განცხადებებს შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით და არც შრომის უფლებებთან დაკავშირებით. პირიქით, მიუხედავად იმისა, რომ თავმჯდომარე იყო, არასოდეს არ დასწრებია სოციალური პარტნიორობის სამხრივი კომისიის სხდომას, მათ შორის არც იმ სხდომას, რომელიც 5 აპრილის შემდეგ მალევე გაიმართა. ანუ ის ამით ბიზნესს აძლევდა მესიჯს, რომ ეს საკითხები ჩემთვის პირველხარისხოვანი არ არის და ისინიც ბიზნესით წახალისებული იყო ამით. ეხლა დღეს ჩვენ დავინახეთ აბსოლუტურად სხვა სურათი, მაგრამ ძალიან მინდა მჯეროდეს, რომ ეს არ არის ის პროცესი, როდესაც ძველ პრემიერს აწმინდავენ ხელს ყველაფერზე და მინდა მჯეროდეს, რომ ეს არის გულწრფელი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ნების გაჩენა მთავრობაში ამ საკითხების მიმართ. ნახოთ ხო, მაგრამ აი შრომის კოდექსში რა უნდა ჩაიწესვა შრომის ინსპექციასთან დაკავშირებით, რომ ესეთი ფაქტები არ მოხდეს. ამას რამე გამორიცხავს ზოგადად? არა, შრომის კოდექსშია ჩვენ ვანახა პრაქტიკამ რა. რა თქმა უნდა, კარგია, როცა გამართული კანონმდებლობა გაქვს. მეორეა ის, რომ ხელში გვიჭირავს გამზადებული წამლებისა და რეცეპტების მთელი დასტა გულისხმობ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას და დირექტივებს, რომელიც გეუბნება, რომ ამ ამანტყოფობის დროს ეს ამალი უნდა დაალევინო, ამ დროს ეს უნდა გააკეთო. და შენ უბრალოდ უნდა ადგე და გააკეთო, მაგრამ არ აკეთებ, ხო? მე გულისხმობ იმას, რომ თვითონ დამოკიდებულება, ანუ რაც არ უნდა ეწეროს შრომის კოდექსში, უფრო მეტ საქმეს იზავს ხელისუფლების წარმომადგენელთა ამგვარი ხისტი განცხადებები ამასთან დაკავშირებით. ბიზნესმა უნდა მიიღოს ღია მესიჯები იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ეს კონკრეტული ობიექტი არის ყოველთვის ეს შიში, რომ ისედაც ეკონომიკა სუსტი გვაქვს და ეხლა ბიზნესს ესე ხისტ მოთხოვნებს თუ წაუყედებ, მე საერთოდ სამუშაო ადგილები აღარ იქნება ჩვენს ქვეყანაში. კი, მაგრამ ჩვენ ხო პრაქტიკა გვაჩვენებს, ევროპული პრაქტიკა იმას, რომ შრომის უსაფრთხოება და ბიზნეს ინტერესები ერთმანეთთან კონფლიქტური არ არის. ერთმანეთთან არის ჯერ კიდევ. იმიტომ რომ არაგონივრული მიდგომებია ერთი მხრიდან, მეორე მხრიდან ყველაფერი ემოციებზე დაყრდნობით, იქ სანამ საშუალება ექნება ბიზნესს, რომ ლობისტები ყავდეს პარლამენტში, ლობისტები ყავდეს აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ეს პრობლემა იარსებებს. აქ ჩვენ სახელმწიფოებრივ აზროვნებაზე ვსაუბრობ რა. თუ ყველანი თანხმდებით, რომ ტყიბულში ადამიანი რომ მოკვდება, ან თბილისის ცენტრში მშენებლობიდან რომ ჩამოვარდება, თუ კი ყველა თანხმდებით, რომ ეს ცუდია, მაშინ უნდა გამოვიჩინოთ პასუხისმგებლობა და ვიფიქროთ, რა შეიძლება იყოს გამოსავალი. კი ბატონო, მე აქვე წავიკითხავ ამ კომპანიის განცხადებას. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ინდუსტრიულმა ჯგუფმა 2006 წლიდან ათეულობით მილიონი ინვესტიცია განახორციელა საქნახშირში, ადგა სრული საწარმოო პროცესი, სრულად შეიცვალა არსებული ინფრასტრუქტურა, დასაქმნა 1400 მეშახტე. ასევე ბოლო წლებია კომპანია ყველაფერს აკეთებს უსაფრთხოების სისტემის გასაუმჯობესებლად, სამწუხაროდ ტყიბული შახტების სპეციფიკიდან გამომდინარე,
კომპანია საქნახშირში ვერ მოიძებნა ისეთი საინჟინრო გადაწყვეტა, რომელიც ნახშირის მოპოვებას სრულად უსაფრთხოს გახდიდა. აქედან გამომდინარე, საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი გამოთქვამს ატყოფნას უკანასკნელი 12 წლის განმავლობაში გაწეული მნიშვნელოვანი დანახარჯების მიუხედავად კომპანია საქნახშირი უსასყიდლოდ გადასცეს სახელმწიფოს. ანუ საქნახშირი ამბობს, რომ ამაზე უსაფრთხოს ჩვენ ვერ გავხდით შახტებს. ხელისუფლება ამბობს, რომ გამოძიების დასრულება დაიხურება. როგორ ფიქრობთ, თვითონ ტყიბულელები დათანხმდებიან შახტების დახურვას? ტყიბულელები არათუ დათანხმდებიან, არამედ არიან ძალიან მძიმე მდგომარეობაში. მე მოვისმინე კომენტარი, რომ ისინი წინააღმდეგი არიან შახტების. წინააღმდეგი არიან შახტების დახურვის, ყოველ შემთხვევაში თუ კი დროებით დაიხურება შახტები, სახელმწიფომ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა მათ საბანკო ვალდებულებებზე, მათ ხელფასზე. ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავუშვათ ის, რომ შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ტრაგედიის, შედეგების, განეიტრალების ეგიდით ჩვენ ტყიბულში მივიღოთ სოციალური ტრაგედია. იმიტომ რომ 26,000 მაცხოვრებლიანი მუნიციპალიტეტის მთელი ეკონომიკა ტყიბულის, ხო? დამოკიდებული არის ამ 1500 კაცის მიერ აღებულ აი ამ ხელფასზე, რა. არა მარტო ეს ხალხი, არამედ ტყიბულის შემოგარენი, იქ ვიღაცა პამიდორს ყიდის ტყიბულში, ვიღაცა ყველს ყიდის, ვიღაცა კარაქს, ვიღაცა მომსახურების სექტორში მუშაობს და მთლიანად ეს ფული მუშაობს ტყიბულში. ტყიბულს რო ეს ფული გამოაცალო, ტყიბულს ეკონომიკა აღარ ექნება. შესაბამისად, ეს ძალიან სერიოზული თემაა და ამას საკუთარი ცხოვრებით გრძნობენ მეშახტეები. ამიტომ აქ ძალიან სერიოზული ხაზი გადის პასუხისმგებლობისა სახელმწიფოსი რა და მე იმედი მაქვს რომ სრული სერიოზულობით მოეკიდებიან ამ პრობლემას. ხო, კი ბატონო, თუმცა მე ამ ეტაპზე გამოსავალს ვერ ხედავ, სიმართლე რომ გითხრათ, რა შეიძლება გაკეთდეს, მაშინ მართლა სახელმწიფომ უნდა აიღოს და დოტაციაზე ყავდეს და ამუშავს ეს საწარმო და ფულით იქით დააფინანსოს. სხვა გამოსავალი რა არის? ნებისმიერი გამოსავალი, რაც ჩვენ აგვაცილებს თავიდან ნებისმიერ გართულებას არის მოსაძებნი რა. და ჩვენ იმიტომ ვირჩევთ ხელისუფლებას და იმიტომ ყავს აღმასრულებელი ხელისუფლება, რომ ნებისმიერი აი ამ პრობლემიდან გამოსავალი უნდა მოძებნოს. მოქალაქეები ელოდებიან აი ამ გამოსავალს რა. ჩვენ ვამბობთ და თქვენც მეთანხმებით ალბათ, რომ ყველაზე კარგი გამოსავალი ტყიბულში ალტერნატიული ახალი დასაქმების პოლიტიკის განხორციელებაა რა. და ამაზე სახელმწიფოს წესით აქამდე ეტაპობრივად უნდა ეზრუნა. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ იქ რაღაც სამკერვალო ფაბრიკა გაიხსნა, მაგრამ ვერ იმუშავა და ამ შემდეგ, მაგრამ პოტენციალი ტყიბულში მე ვფიქრობ, რომ საკმარისზე მეტია გნებავთ სოფლის მეურნეობის მიმართულებით, გნებავთ ტურიზმით შახტაში დასაქმებულები. 1500-მდე. შესაბამისად, ხა 1500 სამუშაო ადგილი შექმნა, ესე მარტივი არ არის. მარტივი არ არის, რა თქმა უნდა. მარტივი არაფერი არ არის. მარტივი არ არის 100 სამუშაო ადგილი შექმნაც კი, მაგრამ ნუ კი ბატონო, საკმაოდ ძვირიჯდება და საკმაოდ ბევრი პატარა ბიზნესი უნდა გაიხსნას, რომ ხა 1500 ადამიანი იქ დასაქმება. ფაქტი ერთია ბატონო მერაბ, რომ მე თქვენ სახელმწიფო ბიზნესი და მეშახტეები ვერავითარ შემთხვევაში ვერ შევთანხმდებით იმაზე, რომ გავაგრძელოთ ასე მუშაობა და შევეგუოთ ყოველთვის ადამიანების დაუწყებას. ეს ცხადია, ხო? შესაბამისად უნდა გამოიძებნოს რაიმე გამოსავალი. კი ბატონო, ნახოთ სახელისუფლება რა გამოსავალს მოძებნის, რამდენად შეცვლის პოლიტიკას, როგორც თქვენ თქვით, შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით და იქნება თუ არა რეალური ნაბიჯები ამ მიმართულებით გადადგმული. ნახოთ ახალ პრემიერ-მინისტრის დაპირებები ჯერ არსებობს, მაგრამ აი ტყიბულში რა გამოსავალი მოიძებნება, ეს ყველაზე საინტერესოა საბოლოო ჯამში. დიდი მადლობა თამაზ დოლაბერიძე, პროფკავშირების წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ მამუკა არეშიძე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ჩიჩუების სამედიცინო ცენტრი მზერა. პროფესიონალები ერთ სივრცეში. ავიაკომპანია ჯორჯიანი არვეისი გთავაზობთ პირდაპირ რეისებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან